როდესაც დავით რუსუდანიძე აჯანყდა მათ წინააღმდეგ და საკმაოდ კარგად ორგანიზებული იყო ეს აჯანყება. და საკმაოდ დიდი წარმატებაც მიაღწია პირველ ხანებში ამ აჯანყებამ. დავით ლაშას ძემ არ მიიღო მონაწილეობა და გვერდზე გადგა საერთოდ იმ დროს, როცა ძალიან დიდი შანსი იყო გამარჯვების. იმდენად გაუჭირდათ მონღოლებს, რომ შეუთვალეს ახალი ჩამოყალიბებულია ეს ახალი ულუსი და იქ შეუთვალეს, რომ დახმარება გვჭირდება. და მართლაც ესე იგი გადაწყვიტეს, რომ 20,000 კაცი დახმარება გაეგზავნათ. იმიტომ რომ დამარცხდა ფაქტიურად მონღოლთა ლაშქარი დავით რუსუდანის ძესთან. ნუ ამის შემდეგ უკვე აღარ მიიღო მონაწილეობა აჯანყებაში დავით რუსუდანის ძემ და გადავიდა დასავლეთ საქართველოში.